ინტერმუნიციპალურ თანამშრომლობას რეგიონული განვითარების კუთხით საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი უჭირავს. ვფიქრობ, რომ სწორედ ეს არის ის ჩარჩო ფორმატი, რომლითაც თითოეულ მუნიციპალიტეტს, კონკრეტულად კახეთის შემთხვევაში, შეუძლიათ რომ ერთნაირად ერთობლივი სტრატეგიები განახორციელონ, ასევე ხელი შეუწყონ იმ პრობლემების გადაჭრას და იმ გამოწვევების დაძლევას, რომელიც თითოეულ მუნიციპალიტეტს აქვს, და ამ საერთო, ასე ვთქვათ, სტანდარტების და საერთო პოლიტიკის მორგებით ყველა მიმდინარე პრობლემას თანაზომიერად მოარგონ შესაბამისი სტრატეგიები. ამისთვის რეგიონში გვაქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, დადებითი უკვე შედეგები, რომელიც შეგვიძლია რომ დავასახელოთ. ეს არის დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაცია, რომელიც სწორედ კახეთის რეგიონის მუნიციპალიტეტის მიერ დაფუძნდა და მათი ფინანსური თუ სხვა კონტრიბუციით ხდება ტურიზმის მიმართულების განვითარება და იმ რეალური საჭიროების გამოკვეთა, რაც თითოეულ მუნიციპალიტეტს ტურიზმის მიმართულებით აქვს. ასევე მეორე მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ინტერმუნიციპალური თანამშრომლობის ფარგლებში გახდა შესაძლებელი, ეს არის მიუსაფარ ცხოველთა თავშესაფრის მშენებლობა, რომელიც უახლოეს მომავალში სამშენებლო სამუშაოები უკვე ტენდერია გამოცხადებული და დაიწყება და განთავსდება გურჯაანის მუნიციპალიტეტში. ესეც სწორედ გამოძახილია იმ საერთო პრობლემის, იმ საერთო გამოწვევის, რაც თითოეულ მუნიციპალიტეტს კახეთის რეგიონში ჰქონდა და აქვს, და შესაბამისად შემუშავებული იქნა ეს ერთობლივი პროექტი, რომელიც ინტერმუნიციპალური ჩარჩოს ფარგლებში უზრუნველყოფს საერთო გამოწვევის დაძლევას. მნიშვნელოვანია, რომ პროგრამები, რომლებიც ყოველ წელს იგეგმება მუნიციპალიტეტებში, უნდა იყოს საჭიროებებზე მორგებული და თუ არ იქნება კვლევა ან რაღაც წინასწარი მოკვლევა, ამის გარეშე დაგეგმვა თავისთავად უკვე აცენილი არის საჭიროებებზე და არსებობს ვარაუდობთ, რომ რაღაცა განსაკუთრებულ ცვლილებას მოახდენს. წარმატებული პრაქტიკები არსებობს, რის შემთხვევებში ინერგება ინოვაციური სერვისები, ინოვაციური მომსახურება, თუმცა ეს უნდა იყოს უფრო მასშტაბური. ჩვენ შემთხვევაში არის ძირითადად ერთ-ერთი გასაცემლები მუნიციპალიტეტებში, სოციალური გასაცემლები, 100 ლარის 200 ლარს შედარებით, უფრო ჯანდაცვის პრობლემებს მიმართული და არ მუშაობს მუნიციპალიტეტი გაძლიერებაზე, მოწყვეტილი ჯგუფების, მათ ინტეგრაციაზე, მათ ხანგრძლივ პერსპექტივაში, მათ მოთხოვნილებების აკმაყოფილებაზე. შესაბამისად არის ბევრი სირთულე მიმართ. თანამშრომლობა არის ძალიან წერი მუნიციპალიტეტებს შორის და პრაქტიკულად ისეთი მაგალითები არის, ერთეული შემთხვევები არის, როცა ახერხებენ და ერთი რეგიონის ფარგლებშიც კი მუნიციპალიტეტები თანამშრომლობენ ერთმანეთს. სულუფრო და უფრო მეტად იყენებენ მერიების ჩართულობას მოქალაქეების, თუმცა რაღაც განსაკუთრებული ინსტრუმენტები არა აქვთ ამისთვის და საჯარო შეხვედრები აღიქმება როგორც ჩართულობის საუკეთესო პრაქტიკა, თუმცა ესე არ არის. ჩვენ ზოგადად მუნიციპალიტეტებს არ გვაქვს ის არც ადამიანური რესურსი და არც ის ინსტრუმენტი, რით კვლევას ვაწარმოებთ. და აი ეს მათი ჩატარებული კვლევა ძალიან ბევრ ამაში დაგვეხმარება და დაგვანახა სხვათა შორის ძალიან ბევრი ისეთი, რომელზეც შეიძლებოდა რომ ჩვენ არც თუ ისე გაგვემახვილებინა ყურადღება. მერიას აქვს ეს ადგილობრივი სოციალური პროგრამები, დაახლოებით 12-მდე პროგრამა. არის პერიოდული პროგრამები, რომლებიც ყოველთვიურად ხორციელდება. ეს არის ჩვენი მუნიციპალიტეტის, ჩვენი სამსახურის მიერ იქნა ინიცირებული ეპილეფსიით და ცერებრალური დამბლით დაავადებულ პაციენტთა დახმარება. წელიწადში 400 ლარის ოდენობით, რომელსაც თავიანთი საჭიროებისამებრ გამოიყენებენ. პორტალმა, ინიციატივა ჯიმ, აი ამ ინიციატივებს და ამ პროექტმა ასევე ასეთი საკონსტაციო საბჭოებმა კომიტეტების შექმნა ძალიან ეფექტური ფორმა შემოგვწოდა ჩვენ. ჩვენ რათა მოქალაქეების ხმა იყოს დროულად, სწორედ შესაბამისად მისული ადგილობრივ თვითმმართველობამდე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დაჯგუფებების შემდგომ შეძლებს რომ მივიდეს შესაბამის დროს ადგილობრივ ბიუჯეტის პროექტში გასათვალისწინებლად და მე ფიქრობ, რომ ეს ხა შეუწყობს რომ ბევრი ინიციატივა მოხდება შესაბამისად ბიუჯეტის პროექტში და შემდგომ საბჭო ალბათ ხა შეუწყობს და ლობირებასაც გაუწევს რამოდენიმე ინიციატივას შერჩაოს, რომ იგი მან ასახვაოს ადგილობრივ ბიუჯეტში. პროექტის საწყის პირველ ეტაპზე მოხდა ინფორმაციის შეგროვება და ანალიზი, საჭიროებათა კვლევა ჩატარდა კვლევებისა და განვითარების ფონდის მკვლევარების მიერ, რომლებსაც ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია დაამუშავეს რეგიონებიდან, მუნიციპალიტეტებიდან. ასევე მნიშვნელოვანი იყო თითოეული მუნიციპალიტეტის სოციალური სამსახურების წარმომადგენლების
წარმოადგენელთა ჩართულობა თვითონ ამ პროცესში, მათი მხრიდან ვთქვათ პრიორიტეტების გამოკვეთისას ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი საკითხები ის ძირითადი გამოწვევები და პრობლემები, რომელიც ხელს უშლის სერვისების გაუმჯობესებას და მუნიციპალიტეტისათვის ვთქვათ პრიორიტეტზე მორგებული და პოლიტიკაზე დაყრდნობით მომზადებული ისეთი გადაწყვეტილებების მიღებას, რომელიც ხელს შეუწყობდა ბენეფიციართა მდგომარეობის გაუმჯობესებას.